რა. ახლო მოიტანე ვანო, აი ესა. ჩაიკეტა, მცველზე დადგა, მცველზე გაიხსნა. აი ესეთი რაღაცა. ანუ არაფერი ისეთი არ არის. ხო, კიდე მე პირადად რა არ მომწონს გეტყვით რა. აი ეს ადგილი, სადაც ხელი უნდა ჩამოდოთ, არის მაგარი ბრტყელი რა და რაღაცანაირია რა. გეგონება აი ხის რეიკა გიჭირავს და დიდიო. ხელი მე პატარა მაქვს და იმიტომაც არის ესე, მაგრამ ეს იმიტომ აქვს გაკეთებული თვითონ რომ რამეზე რო ჩამოდოთ, ან ხელზე რო დაიდოთ, ანუ მსროლელები ისვრიან ხოლმე ესე. ანუ ხელზე ჩამოდებენ. აი ესე თუ გინდათ რომ ხელზე ჩამოდოთ, არის იდეალური. ან რაიმე, ვა, მადამ ძროხა მოვიდა, ერთი აჩვენე რა. ძველი კერასინკის ისა კიდია რა, ის დაუშლიეთ რაღაცა და. <laughs> კაი. მოდი კაცო, ძროხებს დავარ, ცხოველთა სამყაროში მერე გადავიყოთ. კონდახს რაც შეეხება.